კურსი და რეფორმები, რა თქმა უნდა, დაგეგმილია. მიყვანილია იმ კონდიციამდე, როდესაც უკვე უნდა გადავიდეთ უშუალოდ ამის განხორციელებაზე და რეალურად ნაბიჯები ამ მიმართულებით უკვე გადაიდგა. რა თქმა უნდა, კურსის შესვლას არ ვაპირებ. რეფორმების პერიოდში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კიდევ უფრო დაიხვეწება, გახდება ფართოდ საზოგადოებისთვის ცნობადი, ხელმისაწვდომი, იქნება მათი ჩართულობაც, იქნება მათი აზრიც გათვალისწინებული. მასწავლებლების პროფესიულ განვითარებაზე სერიოზული გეგმები გვაქვს, სერიოზული ასე ვთქვათ, ნაბიჯები გვაქვს დაგეგმილი. რაც ჩვენ გავაკეთეთ და რაც იყო უმნიშვნელოვანესი, ჩვენ მოვახდინეთ განათლებისა და მეცნიერების სისტემის დეპოლიტიზაცია. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ გავზარდეთ ხელფასები. გაიზარდა მასწავლებლების ხელფასები დაახლოებით 25-დან 60%-მდე. ასეთი ხელფასის და შეეხო 70,000-მდე მასწავლებელს. დაფუძნდა სასკოლო ავტობუსების პროგრამა, როდესაც ბავშვები დაყავთ შორეული დისტანციებიდან, სხვადასხვა სოფლებიდან დაყავთ ავტობუსები და 16,000 ბავშვი სარგებლობს ამ მომსახურებით.